ეს კონცერტი დიასპორის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის თაოსნობით მოეწყო. მასში მონაწილეობა საქართველოში ახლახან დაბრუნებულმა ემიგრანტებმა მიიღეს. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებმა კი ღონისძიებასთან დაკავშირებით გამოფენა მოაწყვეს. ეს დღე განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ჩვენი თანამემამულეების, ჩვენი დიასპორის წარმომადგენლების. ზუსტად ქართული ენის შენარჩუნება, ქართული ენის სწავლა, დედაენის სწავლა, რაც საფუძველი არის მათი ქართული აზროვნების, უნდა მოხდეს მათი დაბრუნება ჩვენს ქვეყანაში, დავის სამშობლოში. ძალიან საყვარელია ჩემთვის ეს წიგნი, ყველა ბავშვისთვის მნიშვნელოვანია ჩემი აზრით და ძალიან მიხარია, რომ დაბატიჟეს და მივიღე მონაწილეობა ამ ღონისძიებაში.